სამდინოს ვთხოვ, რომ შემოაცილოს დარბაზში ბატონი ოთარ სურმანიძე, რომლის ვაჟიც ბატონი მიხეილ ართმელაძის ვაჟთან ერთად იქნა მოკლული სრულად უდანაშაულო სპეცოპერაციის დროს. რაც შეეხება კიდევ ერთ მშობელს, ბატონ გორგაძეს, მას შორიდან მივაგებთ პატივს, ის ვერ ჩამობრძანდა დღეს აჭარიდან სხდომაზე დასასწრებად. ბატონო ოთარ, მოგესალმებით. ბატონი ოთარ სურმანიძე, გთხოვთ დაბრძანდეთ, არის ნავთლუღის სპეცოპერაციის დროს უდანაშაულო მოკლული მისი ვაჟის წარმომადგენელი. დღეს ბატონო ოთარ, უნდა გაგაფრთხილოთ ასეთია წესი, თქვენ ხელი უნდა მოაწეროთ იმ გაფრთხილებას, რომლის ტექსტსაც სამდივნოსთან ერთად გაეცანით. ამ გაფრთხილებაში წერია და ზეპირადაც უნდა გითხრათ, რომ სისხლის სამართლებრივი წესით ისჯება კითხვებზე უარი ჩვენი კომისიის წინაშე, ასევე განზრახ სრულ ახსნა განმარტების მოცემა, ან კიდევ კითხვებზე პასუხისთვის თავის არიდება. ეს გაფრთხილება, რომ ჩვენ გავაკეთეთ, გთხოვთ ამის დასტურად, ხელი მოაწეროთ დოკუმენტს და შემდეგ უკვე შეუდგეთ მოსმენის პროცესს. დიდი მადლობა. ბატონო ოთარ, პირველ რიგში მადლობა ჩამობრძანებისათვის. მე კიდევ ერთხელ კომისიის სახელით ჩვენს კოლეგას, დეპუტატს ბატონ ანზორ ბოლქვაძეს, თქვენს წარმომადგენელს საქართველოს პარლამენტში სხდომის ორგანიზებაში გაწეული მნიშვნელოვანი დახმარებისთვის მინდა მადლობა გადავუხადო და გთხოვთ აიღოთ გარკვეული დრო, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ საჭიროდ და ქრონოლოგიურად გვიამბოთ იმის შესახებ, თუ რა უბედურება დაატეხა თქვენს ოჯახს თავს მიხეილ სააკაშვილმა და მისმა რეჟიმმა. გთხოვთ. მოგესალმებით. მიხეილ ართმელაძემ არ დამიტოვა მე ისეთი სათქმელი, რაც თქვენ მოგახსენოთ უნდა. მაგრამ დავამატებდი იმას, რომ 2006 წლის იანვარს მომხდარი სპეცოპერაციის დროს როგორც ასეთი ტელევიზიით რომ გადმოსცემდნენ სპეცოპერაციას, მე თვითონ არ მინახია ეგ სპეცოპერაცია. ალბათ ტელევიზორისთვის ვერ მოვიცალე. საახალწლო სამზადისში ვიყავი თუ რა საქმეში ვიყავი, მაგას ვერ დავადასტურებ. ბათუმიდან ჩემი სიძე და გამოვიდნენ და ეს ბავშვები რომ თბილისში წამოსული იყვნენ, წალკაში რომ იყვნენ წასული, ჩემი ოჯახიდან გამოვიდნენ, სამვეს კარგად ვიცნობდი. ვიცოდი და მითხრეს რომ თბილისში რაღაც შეხლა შემოხლა მოხდაო, ბიჭებმა რაღაც დააშავესო და დაჭერილი არიან და წავიდეთ, უნდა ბავშვები უნდა ვნახოთ. როგორც ასეთი სპეცოპერაციისთვის და გარდაცვლისთვის გზად არ ვიყავი, მე წამოვედი თბილისში, საღამოს მატარებელს გამოვყევით, თბილისი ბათუმი დადიოდა, დილით აქ იყო. ჩამოვედით აქ თბილისში, ჩემს სიძეს ბიძა ყავს აქ თბილისში ცხოვრობს. ამან შეხვდა რკინიგზის სადგურში, დავჯექით მის მანქანაში და რომ მივედით, ესე იგი შენობასთან რომ მივედით, მივხვდი რომ ეს პოლიცია არ იყო, ბავშვები დაჭერილი არ იყვნენ, ეს იყო საავადმყოფო. ამ საავადმყოფოს უკან რომ წამიყვანეს, უკვე გამაგრდიო მითხრეს და გამაგრების თავი აღარ იყო. უკვე მე გავიაზრე, რაც რომ მომხდარი იყო იქ. შევდივართ ამ მორგთან ჭიშკარში, პოლიციელი დაგხვდა ვიღაცა. ვინ ხართ, რა ხართ, ბათუმიდან ჩამოსული ვართ, ეუბნება ეს ჩემი სიძის ბიძა. იმ საქმესთან დაკავშირებით, რა საქმესთან, ჯერ საქმეს არ ვიცი. და ტელევიზორს გვანახებენ, ესე იგი ბნელი კადრია ტელევიზორში ჩანს სროლები, თორემ ვინ ვის ესრის, ვინ სად ისვრის, ფაქტიურად არაფერი არ ჩანს. და მიხსნიან რომ ეს აქ სამი ახალგაზრდა იყო და სპეცოპერაციის დროს ორმხრივი სროლის შედეგად დაიღუპნენ.
რომ დაიღუპნენ მანახვეთ ბავშვები უთხარი რა. მეუბნებიან ერთი რომან სურმანიძე იყო. რომან სურმანიძე ესე იგი პასპორტი ჰქონდა და იმით იცნეს. და დანარჩენ ორს იცნობ მეკითხებიან, რომ ვიცნობ კაცო მანახვეთ უთხარი. მანახვეს სამვე მე ამოვიცანე გორგაძეს და ართმელაძეს მე ამოვიცანე, თორემ იგენი ვინც რომ დახოცა აზრზე არ იყვნენ ის ორი გვამი ვინ იყო. ახლა რადგან თბილისში ჩამოსული ვარ ამ დარს ვეპატრონო უნდა კაცო. ახლა ამ დარს არ მატანებენ. რაღაც საბუთები ყოფილა შესაძგენი, რაღაც საქმე ყოფილა საჭირო და ამ საბუთების შედგენაში და ამ სირბილში თითქმის დიმიღამდა. და სადაც მივედი, სულ ლანძღვა გინებას ვისმენდი ჩემი მისამართით და ამ უდანაშაულოდ დახოცილი ბავშვების მისამართით. ესენი თურმე ტერორისტებად გუზდიან, თურმე არაკაცებად გუზდიან, ვინ არიან აგენის მშობლები, ეს რა ხალხი ყოფილან ეს აჭარლები. ევრი რომ არ გავაგზავნოთ რაც იყო საბუთები გავაკეთე. ბათუმში გადაურეკე. შინავს რაფი ყავდა ჩამოვიდა და დავასვენე და წავიყვანე ეს ბავშვი. ჭიშკართან ორი პოლიციელი მხდება, ჩემს ეზოში მე არ მიშვებენ კაცო. მკვდარი რომ შევიტანო, ჩემს ეზოში მე არ მიშვებენ რომ ტერორისტი ყოფილა ეს ბაღანა და თურმე სახლის გაჩხრეკა უნდანან და პადვალში შესვლა უნდანან და ისე დავასაფლავე ორი პოლიციელი ჩემს ეზოს არ მოცილებია. მაგრამ მე ხომ ვიცი რომ ჩემი ბავშვი უდანაშაულოა. და განცხადება მინდა შევიტანო, სადმე რომ ერთი გამეიძიონ კაცო რა დააშავა ამ ჩემ ბაღანა, ვინ მოკლა, რომ პასუხი ვაგო, ამ ბოდიში მოუხადო, ჩემი ბაღნის ხელიდან გასროლი ტყვიას ვინ ელმსხვერპლა, ან ვინ დაიჭრა. კიდევ ასევე საღამოს გამოვდივარ რომ მატარებელს გამოვყვე თბილისში და პოლიციაში განაცხადი შევიტანო. ტელეფონში შემოდის დახურული სკრიტი ნომერი და მეუბნება. დაბრუნდი უკან თუ გინდა რომ დანარჩენი შვილები ცოცხალი გყავდეს. ამ პერის 7 ჯერ მომიხდა. ბოლოს მერთმა სიკეთე მისცეს მანანა კობახიძესთან მოუხდი როგორმე. და იმან მითხრა რომ შენი ჩამოსვლა აღარა საჭიროა და მისი დახმარების სტრასბურგში დიეცა საქმე და გაამართლეს ეს უდანაშაულო ბავშვები, თორემ დღესაც ტერორისტების სახელით იქნებოდნენ მიწაში. დანარჩენი იმის არ იყოს, თქვენაც იცით რა მოხდა, როგორ მოხდა. მაგრამ ჩვენ შვილები ტერორისტებად არ გიგვიზდიან. ეს უფროსი ბიჭი იყო ჩემი, თავისთავად სწავლობდა. მეორე ბიჭი სვანეგონცე სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმი რომ იყო, ის უმაღლესად გადაკეთდა, იქ სწავლობდა როინ სურმანიძე მეორე ბიჭი. და იმის შიშით რომ რადგან ასეთი ისინი შემომდიოდა, თურქეთში გადავიყვნენ და ჩემს ერთად ჩაის ვაკრეფიებდი, სწავლასაც დაანება თავი, დიპლომის აღარ უღია. და რა ვიცი მე, სანამ 2013 წელიწადს სანამ ეს თავრობა მოვიდა, მანამდე შიშის ქვეშ ცხოვრობდით და იმის არ იყოს დაგდათ რომ თურქეთიდან არ გადმოგვიყიათ, აი მას მერე გავჩედით საქართველოში. ბატონო ოთარ, თქვენ როგორც ხვდები, ორი ვაჟი ყავდათ. სამი ვაჟი მყავდა. ახლა ორი მყავს სახეზე, ერთი თავისთავად მეუღლე ყავთ. კი ბატონო. და ისევ აჭარაში ცხოვრობთ დღეს. კი ბატონო. აგრძელებთ საქმიანობას. კი ბატონო. გასაგებია. კითხვები თუ არის, ბატონი გურამი. ბატონო ოთარ, ეხლა წლები გავიდა და ცხელგულზე და შემდგომ შეიძლება ბუნებრივად ვერ გექნებოდა თავს კითხვის დასმა და ან გაგება რაიმეს, მაგრამ ამ წლების გასვლის შემდგომ ხომ მაინც ვერ გაარკვიეთ ან რაღა მიინფორმაცია ხო არ გადმოგცათ ვინმემ, ანუ რეალურად მიზეზი რა შეიძლებოდა ყოფილიყო. ის გასაგებია რომ ეხლა
შეერაცხეს ტერორისტებად, იმიტომ რომ გაემართლებინათ თავისთავად და ასე შემდგომ, მაგრამ აი რატო თქვათ აი ეს სამი ახალგაზრდა, აი ვინმეს ხომ არ უთქვამთ, ან თქვენ ხომ არ გიკითხავთ, ან გამოგიძიებიათ რაღაცა, მსგავსი ხომ არ ყოფილა. მსგავსი არაფერი არ უთქვამთ, მაგრამ მათი მოქმედებით მე გავიგე რომ ესე იგი ციხეზე ზეწოლა რომ გაეკეთებიათ მათ, ციხის პატიმრებზე ზეწოლა რომ გაეკეთებიათ და რაც მოხდა მას შემდეგ ციხეზე რაც მოხდა ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ეს უდანაშაულო ბავშვები მაგისთვის ჩაცხრილეს. და იმიტომ მიაწერეს რომ ციხეზე მიდიოდნენ, თორემ სად ნავთლუღის სპეცოპერაცია და სად რუსთავის ციხე. მიეშვენ იქამდე და იმ ჭიშკართა რომ მომიკლავდნენ შვილს, აღარ მოვიკითხავდი არაფერს. მიეშვენ, ან მიეტანეს, იქ მიეტანეს და იქ მიეკლეს. ეს ბავშვები იქ მიმსვლელი არ იყვნენ. და ჩემი ბიჭი პირველად იყო თბილისში, არ დაგავიწყდნენ კიდე. პირველად იყო თბილისში, ამ ხანაგებს გამოყვა, თორე თბილისში მარტოც ვერ წამოვიდოდა. ანუ სხვერპს ეძებდნენ, ასე ვთქვა და მომოძებდნენ. ნახდათ რომ სხვერპს ეძებდნენ, თორემ თბილისში ნამყოფი ჩემი შვილი არ იყო და ჩემს ერთად დასვენებებზე საზაფხულო დასვენებები რომ თურქეთში გადადიოდა ჩაისკრებდა. ჰალალის შრომით ირჩენდა თავ და სტუდენტობაში რომ თანხა ეხარჯა, მისი გამომუშავებული თანხით დადიოდა ბათუმში და სწავლობდა. ჩვენ ისი ფუფუნება არ გქონდა რომ სტუდენტი გვერდჩინა, ოჯახს არ გქონდა ის ფუფუნება და უმუშავარი დრო იყო მაშინ, თუ მოგეხსენებათ 2006 წელს. თურქეთიდან ვირჩედით თავს. ჩაიდა მოგვეკრიფა თურქეთში, ფული გადმოგვეტანა, პური გვეყიდა და გვერდჩინა თავ. სხვა შემოსავალიც არაფერი არ გქონდა. ბატონო თარ ხშირად ვამბობთ ხოლმე და დღეს ალბათ ის ხდომა, სადაც კიდევ ერთხელ უნდა ხაზგასმით ვთქვათ, რომ არა 2012 წლის 1 ოქტომბერი და არა ბიძინა ივანიშვილის ძალისხმევა. არა მხოლოდ თქვენ, თითოეული ჩვენგანი დღეს ცოცხლები არ ვიქნებოდით, ეს არის ფაქტი. როგორც თქვენი შვილები ჩახოცეს უდანაშაულოები, ასე დაგხოცავდნენ ყველას. ჩვენ ამის სრული აღქმა გვაქვს. კი, მაგრამ ამ 13 წელს რატომ ვასაზრდოებდით ამ პარტიას? ამ ჯალათებს რატომ ვასაზრდოებდით? რატომ ვასაზრდოებთ და რატომ ვასულგმულეთ? ამ 13 წლის მანძილზე რთულად გეთანხმებით, მაგრამ არაერთ საქმეზე დადგინდა ჭეშმარიტება, მათ შორის თქვენ საქმეზე, 3 ინსტანციის განაჩენით. დამტკიცდა, რომ თქვენი შვილი, ასევე ბატონი მიხეილის შვილი და მესამე გორგაძე, 3-ვე ახალგაზრდა იყო უდანაშაული. კი ბატონო, დადგინდა გაულესეთ ეს ინსტანციები და დაულიეთ. გვეყო ეს, ჩვენ გვეყო. კი ბატონო. უბრალოდ მანქანა დაეჯახება მანქანას და შემთხვევით გარდაიცვლება იქ ადამიანი. და ამ მანქანის პატრონი თუ არა მისი ვინმე მოვა და მოუსამძიმრებს და რაღაც შეღავათებში ჩაუჯდება ამ ოჯახის წევრებს. გამიგე თუ არა? აგენისგან უბრალოდ ბოდიში მოვითხოვა და უბრალოდ ბოდიშის არ მომიხადა კაცმა. სასამართლოზე იქ იყო მაგის გადმოცემაც. ვინ იყო გიორგი დგებუაძე, რომელიც საზოგადოებისთვის უნდა ითქვას, გაიქცა ქვეყნიდან ხელისუფლების ცვლილების შემდეგ და 2016 წელს მოხდა ექსტრადიცია მისი. შეხვდით მას პროცესზე და სთხოვეთ ბოდიშის მოხდა? ხო, რა გიპასუხეთ? არაფერი. ბოდიშს არ მოუხდია. და კიდევ 13 წელსაც ვასაზრდოვეთ ეგ პარტია და ეგ ხალხი ვასაზრდოვეთ და ჩვენ გამოვუკვებეთ კიდე. თქვენი კომისიისგან მოლოდინი ის გაქვთ, რომ ესენი გაქნენ პოლიტიკური ველიდან, თუ რა მოლოდინი გაქვთ ამ კომისიისგან? იმიტომ რომ თქვენი სიმართლე უკვე დადასტურებულია, სასამართლოზე მაღლა ჩვენ არ ვდგავართ. დადასტურებულია სრულფასოვანი გამოძიებით, რომ თქვენი შვილი 3-ვე ახალგაზრდა იყო 3-დე მართალი და ისინი განზრახ მოკლეს. ეს დადგენილია. ჩვენი კომისიისგან ეს კითხვა ბატონ მიხეილსაც დაუსვიმე. რა მოლოდინი გაქვთ, რა უნდა მოხდეს ამ კომისიის მუშაობის შედეგად? ნაღდათ არ ვიცი, მე რა მოლოდინი მაქვს, ნაღდათ არ ვიცი. და რა სასწაული მოხდება, მაგასაც ვერ ხვდები. ჩვენი მიზანი ეს არის, აბა ამ მიზანს თუ შეგვიფასებთ, რომ ჩვენი კომისიის მუშაობის შედეგად აი ეს ხალხი, ვინც
სხვა ოჯახებთან ერთად თქვენი ოჯახებიც არ მინდა ვთქვა გაანადგურათ ხო ღმერთმა მშვიდობა და განვითარება მოგცეთ მომავალში. გაუბედურა რომ აი ასეთი პარტიები და პოლიტიკოსები და ყოფილი მაღალჩინოსნები აღარ იყონ ქართულ პოლიტიკაში და ისინი აიკრძალონ გარდა იმისა რომ დანაშაულისთვის პასუხი უნდა აგონ. ეთანხმებით ამ მიზანს. ეს ჩემი მოთხოვნა კი არა მთლიანად მთლიან საქართველოს მოთხოვნა ეგ იქნება. გასაგებია. ეგენი პოლიტიკაში კი არა საერთოდ სამსახურებრივ მოვალებასაც აღარ უნდა ასრულებდნენ. ბატონი სოზარი. ძალიან ბევრი ტკივილი გაცოცხლდა და საზოგადოება ძალიან ბევრ ამას იგებს, მათ შორის იგივე თქვენი საქმე. სასამართლო პროცესები კი ჩატარდა, მაგრამ აი ესე როგორც თქვენ მოყევით, ალბათ საქართველოს მოსახლეობის 90% არ ქონდა მოსმენილი და ეს არის რეალობა. თქვენ რასაც ყვებით, თითოეულის უკან დგას კონკრეტული ტომი, კონკრეტული სისხლის სამართლის მასალის და სასამართლოს განაჩენი, ეს არის რეალობა. თუმცა საზოგადოებასთან ერთად ამას უყურებენ ის ადამიანებიც, ვინც ამ დანაშაულს ჩადიოდნენ, მათი მხარდამჭერები. ცდილობდნენ თავიდან თითქოს არ შეემჩნიათ, მაგრამ ჩანს რომ ძალიან ნაწუხებთ ეს ამბავი. ის ვიამედის პაციენტიც, ქალბატონი თეარო ვიამედის მუმიას უწოდებს. ისიც ამის ყოველ მეორე საქმეს. ბატონო სოზარ, თქვენი დიდი პატივისცემა და იცით თქვენ ჩემ დამოკიდებულება. ეგ უნდა მე მგონი მეც ხშირად თუ ამბობ ხოლმე წამოსდება პაციენტი. პაციენტი კი არა, ეგ არაკაცი ეგ. გამნაშავი კრიმინალი ეგ. მუმია კი ბატონო. ხო, არაკაცი ეგ. არაფერი პაციენტი წამოგორებული არის იქ. ხო და არის საქმეები, რომლებზეც ისინი აი საოცარ კამპანიას იწყებენ ხოლმე ტელევიზიებში, სოციალურ ქსელებში, რომ მათ მიერ მოკლული მსხვერპლების მიერ ჩადენილ დანაშაულზე აკეთებენ აქცენტს. ისო შეიძლება ვიღაცას დანაშაული ჩაედინა, ეს არ ამართლებს, ვთქვათ, 12 ვერტფრენით დაესხა ოჯახს თავს, რომელშიც არის 4 მცირეწლოვანი ბავშვი და ცოცხლად დაყვანილი სავარაუდო დამნაშავეები, შემდეგ დახვრიტო ქუჩაში. არ ამართლებს, მაგრამ ამაზე ცდილობენ აქცენტის გაკეთებას. ოღონდ თქვენი საქმე არის იქ, სადაც ვერაფერს ვერ იტყვიან. ერთ მისხალს ვერ მონახავენ, ამდენი ხანი ვერ მონახეთ, რა იყო ის მიზეზი? რის გამოც შეიძლება და უბრალოდ დაეკავებიათ. მზახრეტაზე აღარ ვლაპარაკობ, საკონტროლო გასროლების აღარ ვლაპარაკობ, აი დაკავების მიზეზი არ არსებობს, საბაბი არ არსებობს, ეჭვის საფუძველი არ არსებობს. დღემდე აი ჩვენს კი თითქოს არაფერი არ უნდა გვიკვირდეს ნაციონალური მოძრაობისგან, დღემდე ვერ ამოგვიხსნია რა იყო, მაგრამ ასეთები 1 და 2 არა აქვთ გაკეთებული და რა ვიცი, აი მართლა უნდა დადგეს საბოლოოდ სამართლიანობის აღდგენა იქნება, რომ ამ ადამიანებს, ამ სუბიექტებს აეკრძალოთ პოლიტიკაში მოღვაწეობა და როგორც თქვენ თქვით, კიდევ ნერვებს არ უშლიდან საზოგადოებას რა და მსხვერპლებს. კი ბატონო, შეკითხვები თუ არის წევრებისგან? ბატონო ოთარ, თქვენ ხომ არ გსურთ რაიმეს თქმა კიდევ? აბა რა ვიცი, თქვენი კუთხიდან რამე დახმარება თუ იქნება, სხვა არაფერი არ გვეთქმის. კარგი. თქვენი ნებართვით თუ თანახმა იქნებით, ჩვენ სხდომას რომ დავხურავთ, თუ ძალიან არ გეჩქარებათ, სამუშაო რეჟიმში შევხვდეთ, დავილაპარაკოთ, რა საჭიროებები გაქვთ, რას გულისხმობთ და ვიმსჯელოთ. რაც შეეხება ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმეს, მე მინდა თქვენს და მესამე მშობელმა ბატონმა გორგაძემ, რომელსაც ჩვენ შორიდან მივაგებთ პატივს, სრული რწმენა იქონიოთ იმისა, რომ ეს საქმე და თქვენი შვილების სიმართლე აისახება სათანადოდ ჩვენს დასკვნაში და საფუძვლად დაედება ნაციონალური მოძრაობის და სხვა მისი წევრი პოლიტიკოსების პოლიტიკური საქმიანობის აკრძალვის სარჩელს საკონსტიტუციო სასამართლოში. ეს არის ის, რაც დაემატება კიდევ იმ სამართლებრივ პროცედურებს, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ თქვენთან ერთად შეძლო, რომ 3 ინსტანციის განაჩენი დამდგარია, დადასტურებულია თქვენი შვილების სიმართლე. ეს რა თქმა უნდა მათ ვერ გააცოცხლებს, ვერ აანაზღაურებს იმ
აუნაზღაურებელ ტკივილს და ზიანს, რაც მოგადგათ, მაგრამ ელემენტარული რამ არის, რომ გარდაცვლილი ადამიანი არ ცხოვრობდეს იმ იარლიყით, რომელიც მას დამნაშავეებმა მიაკრეს. ეს ოჯახის ღირსებისთვის მნიშვნელოვანია, გვარისთვის მნიშვნელოვანია, აჭარისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის. ეს გაკეთებულია, მაგრამ დასკვნა კიდევ ერთხელ თავის სათქმელს იტყვის ამ მიმართულებით. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩამობრძანებისთვის, ასევე ბატონ მიხეილს უთხარი და თქვენ მინდა გითხრათ ასევე დიდი მადლობა იმ დიდი საქმისთვის, რომელიც თქვენ ჩვენი სამშობლოსთვის, საქართველოსთვის აჭარიდან გიკეთებიათ. თქვენს წინაპრებს, თქვენს ოჯახს, გვარს, იმიტომ რომ ძლიერი აჭარის გარეშე არ არსებობს საქართველო, მით უმეტეს ძლიერი საქართველო. ბევრი რამ გადახდა აჭარას თავს და თქვენი გვარები, აჭარა, აჭარლები იდექით იქ, სადაც იყო საქართველოსთვის ბედი წყდებოდა საქართველოსი და ღირსებით იდექით საუკუნეების მანძილზე. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ეს არის სხვებს შორის ის, რის გამოც თქვენი ოჯახები ასეთ მოპყრობას არ იმსახურებდნენ. შესაბამისად, ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმე არ არის მხოლოდ დამნაშავე პოლიტიკური თანამდებობის პირების მიერ ჩადენილი განზრახ მკვლელობა. ეს არის სრულიად აჭარის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები და ღირსების წინაშე ჩადენილი დანაშაული, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ აჭარას მათ შორის სხვებთან ერთად მთიან აჭარას მოუფრთხილდეთ. ყველაფერი ალბათ ვერც ამ ხელისუფლებამ ვერ შეძლო, ამაზე ვისაუბროთ ერთად სამუშაო რეჟიმში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ღირსება არ შევლახოთ აჭარის და აჭარლების, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის სათუთი რეგიონი და ძალიან მიხარია, რომ ვხედავ, რომ დღეს აჭარა ვითარდება, სირთულეები კვლავ არის მრავალი, მაგრამ თქვენ აღნიშნეთ და ასევე ბატონმა მიხეილმაც, რომ რეალურად სააკაშვილის რეჟიმის დროს უსაფრთხოდ რომ გეგრძნოთ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრებს თავი, ერთადერთი თავშესაფარი მაშინ სააკაშვილის მსგავსობის გამო სწორედ თურქეთში იპოვეთ. არასდროს არ დაგჭირვებოდეთ, რომ საქართველოსკენ სხვა ქვეყნისკენ გექციოთ პირი იმისთვის, რომ უსაფრთხოება სხვაგან გეძიოთ. საქართველო ყოფილიყოს და აჭარა თქვენთვის ის აკვანი, რომელიც არის თქვენი სამშობლო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, ხელი სიკეთე მოგცემ.